ხონის ავადმყოფოში გარდაცვლილ ელის უახლოედიან სადაზღვეო კომპანიის მომსახურების შესახებ დასტურის შეუფერხებლად მიეცა მის შესახებ აისი ჯგუფის სამედიცინო დაზღვევის სამართლებრივის გაყიდვების დირექტორმა თამუნა ცქიტიშვილმა განაცხადა. საკეისრო კვეთის გეგმიური მოთხოვნის თანავე როგორც ცქიტიშვილი აცხადებს სადაზღვეო კომპანიისგან გაიცა ნებართვა რომ სამედიცინო მომსახურება სრულიად უფასოდ გეგმის მიხედვით გაწეულიყო. ხონის ავადმყოფოში საკეისრო კვეთისას 27 წლის ქალი გუშინ გარდაიცვალა. მომხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება.